დღეს ორ თემაზე ვისაუბრებთ ადამიანის პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის წარმოადგენენ ანა აბაშიძესთან ერთად. პირველი თემა არის გახშირებული შემთხვევები, როდესაც მეუღლე ან ყოფილი მეუღლე კლავს ცოლს, და მეორე თემა არის ბავშვების ვიდეოები სოციალურ ქსელში, რომელ ვიდეოებში ეს ბავშვები გასექსუალურებულები არიან, რა პრობლემები შეიძლება ახლდეს მსგავს მოპყრობას ბავშვებთან. ანა აბაშიძე, როგორც ვიცი, უკვე ხაზზეა და შეგვიძლია დავიწყოთ მასთან საუბარი. გამარჯობა ანა, გესმის ჩვენ? Я вам мисс გამარჯობა. დიდი მადლობა ჩემი მოწვევისთვის. პირველში მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. პირველ და დავიწყოთ პირველი კითხვით. დღეს ბოლნისში მოხდა მკვლელობა, კიდევ ერთი ფაქტი, როდესაც ქმარმა ცოლი მოკლა. ფაქტობრივად ყოველდღე ვხედავთ მსგავს ახალ ამბებს და რა ხდება ჩვენ საზოგადოებაში ისეთი, რაც ახალისებს, აპროვოცირებს მსგავსი დანაშაულის ჩადენას? რატომ არის გახშირებული შემთხვევები, როდესაც გენდერული ნიშნით ხდება ადამიანის უკვლელობა? პირველ რიგში ყველგან ამას ვამბობ და გავიმეორებ, რომ მთავარი მაპროვოცირებელი და მთავარი ხელშემწყობი ეს არის გენდერული უთანასწორობა. ხშირად როცა ამაზე ვლაპარაკობ, გონიათ, რომ რაღაცა თეორიული ის რაღაც წინადადებაა, რომელზეც უბრალოდ შეუძლია ყველას ილაპარაკოს. დამერწმუნეთ, რომ გენდერული უთანასწორობა, რაც გამოიხატება იმაში, რომ ქალს აქვს აღიარებულია ესე, რომ ჩვენთან აქვს დაქვემდებარებული როლი, ანუ ის უნდა იყოს მორჩილი მეუღლის, ზოგადად მამაკაცის, აძლევს ლეგიტიმაციას, დამნაშავეს, რომ მოიქცეს მათ შორის ანუ საწინააღმდეგოდაც და სიცოცხლეს გამოასალმოს. ეს არის უკვე, ამაზე არავინ აღარ კამათობს, რომ სადაც არის უთანასწორობა ნორმალიზებული, გენდერული უთანასწორობა, იქ ამგვარი დანაშაულები არის ბევრი. აი ეს ხდება ჩვენს თავს ეხლა. ამიტომ როდესაც ზოგადად სხვა მიმდინარე საკითხებზე გენდერულ თანასწორობას ვახსენებთ, ყველამ უნდა გავიაზროთ, რომ ეს არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელზეც ყოველთვის უწყვეტ რეჟიმში უნდა მიმდინარეობდეს მუშაობა. მთავარი პრობლემა მომდინარეობს უთანასწორობიდან. ანა, უნდა კითხოთ მედიის როლზე. ძალიან მნიშვნელოვანი არის მედიის როლი, თუმცა რა მნიშვნელოვანი დეტალები და ფაქტორები არის, რისი გათვალისწინებაც აი ამ მსგავსი საკითხების გაშუქებისას არის აუცილებელი? ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით მედიის პრაქტიკულად შეუნაცვლებელი როლი ინფორმაციის გავრცელების და ადამიანების ინფორმირების ფუნქციაზე, და ეს ნამდვილად ასეა, და მედია არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მხარდამჭერი ზოგადად ქვეყნებში ადამიანის უფლებების. თუმცა ხშირ შემთხვევაში ნაკლებად ინფორმირებულმა მედია პროდუქტმა შესაძლოა კონტრპროდუქტიული შედეგიც კი მოქცეს. რას გულისხმობ ამაში? ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი გაშუქების თუ ნებისმიერი სახის პროდუქტის დამზადების დროს ნებსის თუ უნებლიეთ არ აღმოჩნდეთ კონკრეტული სტერეოტიპების, დამღუპველი სტერეოტიპების მხარდამჭერები. ამას წინათ გავიხსენებ ხაშურში მომხდარ მკვლელობას, როდესაც არაერთმა მედია საშუალებამ პრაქტიკულად უკრიტიკოდ გაუშვა ქალის კომენტარი, რომელიც რეალურად ამართლებდა ქალი აი ამ კონკრეტული მსხვერპლის მკვლელობას, და სწორედ ამართლებდა რითი, რომ ქალი არის და უნდა იყოს დაქვემდებარებული ქმრის, და შესაბამისად ეს ნიშნავს იმას, რომ თუ არ ვექვემდებარებით, შესაძლებელია ვიღაცამ სიცოცხლესაც გამოვასალმოს. ეს არის ერთ-ერთი სტერეოტიპი, რომელიც ამ ქალის სახით უბრალოდ განზოგადებულად მოგვეწოდა, მაგრამ მედიას რა უნდა ექნა ამ შემთხვევაში? მედია არცერთ შემთხვევაში არ უნდა ავრცელებდეს მსგავსი ტიპის კომენტარს ერთის მხრივ კონტრკომენტარის გარეშე, და თუ ეს არ ხერხდება, თავად ჟურნალისტი უნდა აბალანსებდეს აი ამ ესე ვთქვათ სტერეოტიპს, რომელიც ადვილად ატაცებადია ისეთ საზოგადოებაში, სადაც ჩვენ ხო ვიცით, რომ ქალზე ძალადობის დროს პირველი კითხვა, რაც ყოველას პრინციპში თითქმის ყოველას თავში მოსდის, ის არის, რომ ასეთი რა გააკეთა, რომ მოკლეს. რაც ნიშნავს იმას, რომ აპრიორი დაშვებას ვაკეთებთ, რომ არის შემთხვევები, როდესაც ქალის მკვლელობა შესაძლოა იყოს საფუძვლიანი. ამიტომ მედია, მე ვფიქრობ, რომ მისი უნიკალური როლიდან გამომდინარე, უნდა იყოს კიდევ უფრო ყურადღები და მაქსიმალურად ეცადოს, რომ შექმნას პროდუქტი, რომელიც სტერეოტიპებს კი არ გააჯერებს და კი არ უკვლავ წარმოებას კი არ გააკეთებს, არამედ საზოგადოებას მიაწვდის სტერეოტიპების კრიტიკას რეალურად,
და ამით მიანიშნებს საზოგადოებას, რომ ამგვარი სტერეოტიპული როლები თუ აბუდადებული თემები ჩვენ ყველას ერთად გვაზიანებს. სამწუხაროდ ჯერჯერობით მედია ამ სიმაღლეზე სამ არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა არის თუ არა პროგრესი, ალბათ აი რა თქმა უნდა არის პროგრესი და გაცილებით ხარისხიან პროდუქტს ხედავთ ჩვენ დღეს. ანა კითხვა მინდა დაგისვა, წეგან ახსენე გენდერული უთანასწორობა როგორც დანაშაულის ერთ-ერთი მთავარი გამომწვევი მიზეზი. ჩვენ ხედავთ ხოლმე საზოგადოების მხრიდან მსხვერპლის მიმართ წამოსულ რეაქციას, აგრესიას, ძირითადად მაგალითად დღეს რო კითხულობდი ამ ამბავს რომ მორიგმა ქმარმა მორიგი მეუღლე მოკლა, ქვემოთ კომენტარებში შემხვდა ასეთი ფრაზა წესიერად ეცხოვრა მერე. და მაგალითად შეიძლება სექსუალური ძალადობის ფაქტი დეპუტატის მხრიდან სავარაუდო მსხვერპლის მიმართ წამოსული საკმაოდ ისეთი აგრესიული კამპანია, მათ შორის პირად ცხოვრებაზე აპელირება ამ კონკრეტული ადამიანის. აი ესეთი რეაქცია საზოგადოების მხრიდან, როდესაც მსხვერპლს გამოაქვს მაგალითად სააშკარაოზე დანაშაულის შემთხვევა, ხო ძალადობის შემთხვევა, მკვლელობა ხო ერთ დღეში არ ხდება, მანამდეც შეიძლება ხდებოდა რაღაცები. ასეთი რეაქცია პოტენციურ მსხვერპლს რა სიგნალს უგზავნის? რამდენად ართულებს ადამიანებისთვის, რომ ღიად ისაუბრონ საკუთარ პრობლემებზე და როგორაა შესაძლებელი, რომ მათ შორის მედიამ, არასამთავრობო სექტორმა ეს რაღაც უარყოფითი დამოკიდებულება მსხვერპლის მიმართ, მსხვერპლის დადანაშაულება რაღაცებში შევცვალოთ? სწორედ ეს არის, სწორედ ამიტომ ძვინვარებს გენდერულად მოტივირებული დანაშაულები ჩვენს ქვეყანაში, რომ კრიტიკული მასა მოსახლეობის რეალურად მოდი ესე ვთქვა, ხარს უჭერს მოძალადეს იმით, რომ ყოველთვის ცდილობს მის გამართლებას, ანუ აპრიორი კი არ გაკიცხავს მის ქმედებას კითხვების დასმის გარეშე, არამედ დასვამს შეკითხვას რა მოხდა, ან მიანიშნებს, რომ კარგად მოქცეულიყო და ეს არ მოხდებოდა. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მხარს უჭერთ მოძალადეს, რომელიც რა თქმა უნდა აღარ იკავებს თავს და რეალურად მას პრაქტიკულად კანონიც აღარ აჩერებს, ეგრე გამოდის. ამიტომ თავარი მიზანი ყოველთვის და ყველგან არის ის, რომ ვეცადოთ ღირებულებების ცვლილება. ანუ ის, რომ თანასწორობა რას ნიშნავს ამ შემთხვევაში, ის კი არა, რომ მაგალითად ვითხოვთ, რომ არ ვიცი რაღაცა სარგებელს, რომელიც ამ წუთას არ გვაქვს, არა, ვითხოვთ, რომ ჩვენ გვინდა სიცოცხლე და გვაქვს ამის უფლება. და როდესაც მაგალითად გადავწყვეთ ქალები, რომ არ ვიცხოვროთ ვიღაცასთან, ამის გამო არ უნდა ყავდნენ. ან როცა გადავწყვეთ, რომ გარკვეული უფლებების შეზღუდვის შემთხვევაში გვინდა გავაპროტესტოთ, ამისთვის არ უნდა გვცემდნენ. და რომ ის ხდება ჩვენს ირგვლივ და ის, რომ სათანადოდ არ კრიტიკდება ასეთი საქციელი, ეს საფუძველს კი არა და მხარს უჭერს რეალურად მოძალადეს, რომ გააკეთოს იგივე ქმედება, იმიტომ რომ მას ესე ანუ არ გაკიცხავს საზოგადოება. ზოგისთვის კანონია საშიში და ზოგისთვის მეგობრის და მეზობლის გაკიცხვადობა მნიშვნელოვანია. ასე რომ ორივე შემთხვევაში, როდესაც არის მოძალადე ადამიანი და ძალადობა არ ნიშნავს ყოველთვის მხოლოდ იმას, რომ ფიზიკურად იძალადონ, როდესაც ერთი ადამიანი მეორე ადამიანს ჩაგრავს და ამას ჩვენ ყველანი ვუყურებთ, ჩვენ ჩვენს მეზობლად ხდება, ნათესავებში ხდება, ნაცნობებში ხდება, ჩვენ იმ მომენტში უნდა გქონდეს რეაქცია, რომ მოძალადემ თუ ჩაგრველმა იგრძნოს, რომ ეს უკვე სულ მინიმუმ სამარცხვინო საქციელია. აი ამ ტიპის პარადიგმის ცვლილება გვჭირდება ჩვენს ფიქრებში, თავში, რაც გაგვივლი და გაგვივა აზრად. და რა თავარია, ამით კარგი მაგალითი მივცეთ სხვა ქალებს, რომლებსაც მიეცემათ ძალა და როგორ გითხრა, გამბედაობა, რომ თავი დაიხსნან მონობისგან პირდაპირობად. ეხლა რაც შეეხება თავად ქალებს, რომლებიც დღეს დიდი ალბათობით ბევრ კანონდარღვევას თუ თავისუფლების უკანონო შეზღუდვას ხანდახან ითმენენ, ესეც არის სწორედ თვითცენზურა, რომელიც მომდინარეობს მოლოდინისგან, რომ მე მხარს არავინ არ დამიჯერს. ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანი, რომელიც თავს მსხვერპლად მიიჩნევს და საჯაროდ იწყებს მოყოლას თავის ისტორიის, რომელიც ისედაც ძალიან ძნელია მისთვის, რომ ეს გადმოგვცეს და დაიხსენოს ეს დეტალები, ჩვენ კიდევ უფრო მტრულ გარემოს ვუქმნით ამ ადამიანებს და ყველა ისეთი შემთხვევა ბოლო გაიხსენეთ თქვენ. პრაქტიკულად ამის მაგალითია იმ წამსვე, თუ სხვა დანაშაულის დროს ადამიანები უჯერებენ მსხვერპლს, სავარაუდო მსხვერპლს, რომ ალბათ ნამდვილად მოხდა,
აბსოლუტურად განსხვავებული სიტუაცია, თუ ეს ადამიანი სავარაუდოდ განსხვავებული არის ქალი. ანუ ეს ნიშნავს საზოგადოების წნეხს ადამიანებზე და ამ შემთხვევაში სქესით ორიენტირებულია ეს წნეხი. ამიტომ ბუნებრივია ადამიანს ურჩევნია თავი აარიდოს ამგვარ საზოგადოებრივ გაკიცხვას, რომელიც ძალიან ძნელია. უბრალოდ შეიძლება ვერ გაუძლოთ ამ შემთხვევაში, ითმენს ძალადობას და ვინც ეს არ მოითმინა, მათ დაუჯდათ ძალიან სერიოზული ნერვების ფასი. არა მხოლოდ ნერვების. ანა, აუცილებლად უნდა კითხოთ ვიდეოზე, რომელიც გავრცელდა სოციალურ ქსელში და რომელზეც თქვენი კომენტარით ვიხილეთ Facebook-ში, საუბარი არის იმ ვიდეოზე, სადაც 7 წლის გოგონა ცეკვავს და მისთვის ასაკისთვის შეუფერებლად არის ჩაცმული, აქვს გაკეთებული მაკიაჟი და ასე შემდეგ. ამ ვიდეოს ირგვლივ უკვე გაკეთდა შეფასებები და თქვენი შეფასებებიც ნახეთ, თუმცა ჩვენ მაყურებელსაც რომ უთხრათ, როგორ შეფასებას აძლევთ ამ ფაქტს და როგორ უნდა იმოქმედოს მესამე სექტორმა, მედიამ, სახელმწიფომ, იმისთვის რომ რაღაც მსგავსი ფაქტები დავგმოთ და ადამიანებამდე მივიტანოთ, რომ ეს არ არის ნორმალური, ესე მსუბუქად რომ თქვათ, მსგავსი რაღაცების გაკეთება. პირველ რიგში კიდევ ერთხელ აჩვენა აი ამ კონკრეტულმა შემთხვევამ, ჩვენ კი ვიმეორებთ, მაგრამ სამწუხაროდ ბევრი არ ვისმენს, კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ ბავშვი არის განივთებული ჩვენს საზოგადოებაში, ანუ ბავშვი არ აღიქმება ცალკე აღებულ პიროვნებად, რომელსაც აქვს ღირსება, აქვს უფლებები და უნდა მოგვექცეთ ზუსტად ისე, როგორც გვინდა, რომ ჩვენ მოგვექცნენ, თანასწორად. ეს ამის კარგი მაგალითია, რომ თითქოს თო ჯინა, რომელსაც შევფუთავთ როგორც გვინდა და ჩვენი პროექტი, რომელსაც დავაპროგრამებთ როგორც გვინდა. სწორედ ეს ამის კარგი მაგალითი იყო დღეს, რაც მოხდა, მაგრამ ეს არ არის პირველი და სამწუხაროდ უკანასკნელიც არ იქნება. დარწმუნებული ვარ, როდესაც ბავშვის ამგვარი, ესე ვთქვათ, უგულებელყოფა ხდება. ჩემი შეფასებით ეს არის ბავშვის ინტერესების უგულებელყოფა, მაგრამ აქ ახალგაზრდასმელია ის, რომ პრაქტიკულად ეს არის საზოგადოების სენი, შეიძლება ესე შევაფასო, რაც ნიშნავს იმას, რომ ძალიან ბევრ ადამიანს არ აქვს გააზრებული საერთოდ ბავშვი ვინ არის. ამ კონკრეტულ შემთხვევაში კარგად წარმოაჩინა სხვა მშობლების თუ ოჯახის წევრების დამოკიდებულება ბავშვობის მიმართ. ამ საქმემ, რომელიც ჩვენ ნახეთ, ანუ ვიდეო მასალამ და ფოტო მასალამ, კარგად აჩვენა, როგორ გამოაზრებლად, ჩემი აზრით გამოაზრებლად, ანუ მე ნამდვილად არ მაქვს საფუძველი, ვიფიქრო, რომ ამ შემთხვევაში მშობლები განზრახდილობენ ბავშვის დაზიანებას, უფრო მეტიც მე მგონია, რომ მათ ამ წუთებამდეც არ აქვს გააზრებული რა რისკები შეუქმნეს ბავშვს. არა, არის თუ არა ეს ერთგვარად მშობლების პრობლემაც და შესაძლებელია თუ არა ვიპოვოთ რაღაც ბმა აი ამ ბავშვის ვიდეოს შორის და კავშირი იმასთან, რა დღეშიც, ანუ რა ის ქვეშაც არიან ქალები დღეს საქართველოში. ანუ რაღაც ლოგიკური ბმა თუ არსებობს აი ამ ორქმედებას შორის. გოგონა ბავშვის სექსუალიზება მოხდა რეალურად, მისი ანუ კონტექსტი და შინაარსიაც არის ამ ვიდეოსი, არის რეალურად სექსუალური შინაარსის, რაც ნიშნავს იმას, რომ ჯერ ერთი გოგონა ბავშვია გამოყვანილი, მას მიანიშნებს რა თქმა უნდა ქალების გასაგნების და სექსუალიზების სერიოზულ პრობლემას, რაც ნიშნავს იმას, რომ ქალი უნდა იყოს ასეთი, ქალი უნდა იყოს სექსუალური, ქალი უნდა ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას აქვს გენდერული ასპექტი. შესაძლოა ამ ტიპის პრობლემა იყოს ზოგადად ქალების წინაშე არსებული პრობლემის გაგრძელება, მაგრამ ამის გაზოგადებაზე ახლა თავს შევიკავებ, იმიტომ რომ შეიძლება კონკრეტულ ოჯახში ეს პრობლემა ნამდვილად აღდგას. არ მინდა რომ ზედმეტი უხერხულობა შევქნათ, თუმცა ის, რომ ქალების სექსუალიზება და პრაქტიკულად ბავშვებისაც ხდება ამგვარ კონკურსებში, თუ მსგავს ტიპის რაღაცა ვიდეო მასალების მომზადებაში, თუ ბავშვი გოგონაა განსაკუთრებით, ეს ფაქტია. გარდა ამისა, შეიქმნა ძალიან საშიში რისკი. რისი, ჩემი სურვილი არის, რომ ამ ადამიანებმა, მშობლებმა გაიაზრონ, მხოლოდ გაიაზრონ და დარწმუნებული ვარ, როცა დაიჯერებენ დასაც ველაპარაკებით, დარწმუნებული ვარ, ისინი ყველაზე მაგარი დამცველები იქნებიან თავიანთი შვილების. უბრალოდ ამაზე უნდა ველაპარაკოთ ხმამაღლა. მათ რეალურად შეუქმნეს, არ ვიცი, აი ესეთი მასალა, მაგალითად პედოფილებს, რომლებიც ნადირობენ ამ ტიპის მასალებზე, და ამის რისკი არის ძალიან მაღალი. აი კონკრეტულ საქმეებში, სადაც
სახელდამსა უცხობას გამოუძებია უბრალოდ რო ჩავიხედოთ ჩვენ გვაქვს ახლა ამის საშუალება აღმოვაჩენთ რომ სწორედ ამგვარი ტიპის პორნოგრაფიულ მასალას მიემსგავსება პრინციპში ის რაც არის გაკეთებული და ამას აკეთებენ ხოლმე ბავშვებიდან ამას იდეან პორნო ინდუსტრიაში რეალურად გარდა ამისა თუ დააკვირდით ბავშვი არის რაღაც თითქოს სადედოფლო კაბაში გამოწყობილი რაც ასევე აკეთებს ბავშვთა ქორწინების თემის რომანტიზებასავით გამოდის თითქოს ეს ნორმალიზებულია თითქოს ეს კარგია რომ ბავშვი ვიხილოთ ამგვარ ფორმაში გარდა ამისა ანა თავად ბავშვის წინაშე და ბავშვის მიმართ დაიწყება ბულინგი დამერწმუნეთ თვითონ ამ ბავშვს დააბულინგებს საზოგადოება და როდესაც უნივერსიტეტში ჩააბარებს გაახსენებენ აუცილებლად აუცილებლად ანუ ეს მეც ხომ მის შესახებ ისტორიაა რომელიც მას არ აქვს სამწუხარო დრო გვიმთავრდება ანა დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. შეზღუდულია ჩვენი დრო და სხვა შორის შემდეგი თემა არის არასრულწლოვანთა ქორწინება, ნაადრევი ქორწინება და მერხიდან გამქრალი გოგონების ამბავი, ასე რომ გრძელდება მოკლედ ჩვენს გადაცემაში ამ თემაზე საუბარი. ანა აბაშიძე ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. დაგემშვიდობებით. მადლობა ანა.